მას ქერი რაც შეიძლება მალე უნდა დაიწყოს მცირე არჩევნების შედეგების გამოცხადებამდე გაგრძელდეს. ენდიაის პრეზიდენტი საქართველოს ხელისუფლებას რეკომენდაციებს აძლევს. კენეტ ვოლაკი იმასაც აცხადებს, რომ სავალდებულო ტრანზიტი ტექნიკური ხარვეზების თავიდან აცილების მიზნით გაცილებით ადრე უნდა დაიწყოს. ამერიკის ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტი კიდევ რამდენიმე რეკომენდაციას გასცემს. ენდიაი პოლიტიკური ძალებისთვის თანაბარი პირობების შექმნას და იმ ფაქტების გამოძიებას ითხოვს, სადაც ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება დაფიქსირდა. ენდიაის დელეგაციამ წინა საარჩევნო გარემოზე 4-დღიანი დაკვირვება დაასრულა. ამერიკის ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტი ხელისუფლებას რეკომენდაციებს აძლევს, მათ შორის არჩევნების სამართლიანად ჩატარების ვალდებულება, პოლიტიკური ძალებისთვის თანაბარი პირობების შექმნა და საარჩევნო კამპანიის დაფინანსების კანონმდებლობის თანაბარი გამოყენება. Commit to a credible election. Contribute. თავრობასა და პარლამენტს მიმართავთ რეკომენდაციით ხელი შეუწყონ ყველა მხარის თანაბარ პირობებში ჩაყენებასა და საარჩევნო კანონმდებლობის თანაბარ გამოყენებას. არჩევნების უწყებათა შორის კომისიამ ობიექტურად გამოიძიოს სახელმწიფო რესურსების არამიზნობრივად გამოყენებასთან და ამომრჩევლის კანდიდატებისა და აქტივისტების დაშინებასთან დაკავშირებული ყველა ინფორმაცია. 13 გვერდიან ანგარიში მოხდა მერეთის ინციდენტიც. 26 ივნის გორის რაიონის საზღვრისპირა სოფელში მომხდარ დაპირისპირებას ენდიაი ძალადობრივ ფაქტად აფასებს. The delegation is concerned about growing political polarization. დელეგაცია შეშფოთებას გამოთქვამს ქვეყანაში მზარდი პოლიტიკური პოლარიზაციისა და პოლიტიკურ ლიდერებს შორის კონსტრუქციული დიალოგის თითქმის არარსებობის გამო. პოლიტიკური მოწინააღმდეგეებისგან მტრის ხატის შექმნა ჩვეულ პრაქტიკად იქცა. ინფორმაცია პოლიტიკურად მოტივირებული ზეწოლისა და კამპანიის თანხების არასწორი ხარჯვის შესახებ, ასევე ბრალდებების საჯარო მოხელეების მოქმედების მცდელობისა და ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების შესახებ გრძელდება. დელეგაციის ვიზიტისას გორის მუნიციპალიტეტის სოფელ მერეთში განსხვავებული შეხედულებების მქონე ჯგუფებს შორის ძალადობრივი ინციდენტი მოხდა, რასაც უნდა მოხვეს მიუკერძოებელი გამოძიება და დამნაშავეები კანონის შესაბამისად უნდა დაისაჯონ. ანგარიში საუბარია მედიის ხელმისაწვდომობის აუცილებლობაზეც. მასთქარიზე მომზადებული კანონპროექტი ენდიაისთვის მისაღებია, თუმცა საერთაშორისო ორგანიზაცია მიიჩნევს, რომ სავალდებულო ტრანზიტის ვადები უნდა გაიზარდოს. მასთქერის კანონმდებლობაში დანერგვა პოზიტიური ნაბიჯია და ის მედიის ხელმისაწვდომობას საქართველოს ბევრი მოქალაქისთვის გაზრდის. უნდა მოხდეს ამ პრინციპის წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდამდე ამოქმედება. ასევე უნდა მოხდეს მასთქერის არჩევნების შედეგების გამოცხადებამდე გაგრძელების შესაძლებლობის განხილვა. ენდიაის ანგარიშის შეფასებისას ამერიკის ელჩი რამდენიმე თემას გამოყოფს და ყველა მხარეს რეკომენდაციების გათვალისწინებისკენ მოუწოდებს. ეს გახლავთ მნიშვნელოვანი წილი წინა საარჩევნო პერიოდში. აღნიშნავდი რამდენიმე თემას. მნიშვნელოვანია ძალადობაზე უარის თქმა ნებისმიერი პირისა თუ ორგანიზაციის მიერ. იქნება ეს პოლიტიკური პარტია თუ რიგითი მოქალაქე. ძალადობასა და დაშინებას ადგილი არ უნდა ჰქონდეს წინა საარჩევნო გარემოში. ინდიაის ნამუშევარს უკვე გაეცნო არასამთავრობო სექტორი. ორგანიზაციების ნაწილი მიიჩნევს, რომ კონტროლის პალატის საქმიანობა ეროვნულ-დემოკრატიულმა ინსტიტუტმა არასაკმარისად მწვავედ შეაფასა. მაჩნია რომ საკმაოდ თავშეკავებული არიან ჯერჯერობით იმ შეფასებებში, რაც ეხება განსაკუთრებით კონტროლის პალატის საქმიანობას. ვფიქრობ, საჭიროა ძალიან აქტიური მუშაობა მთელ საერთაშორისო საზოგადოებასთან, რომ უფრო მეტი ინფორმაცია ქონდეთ. ხაზგასმულია, რომ არის ძალიან პოლარიზებული გარემო, აქვს ძალადობრივ ფაქტებს ადგილი და ამისათვის შესაბამის უწყებებს მიეცათ რეკომენდაცია, რომ დროულად გამოიძიონ აღნიშნული საკითხები, ასევე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზეც არის აქცენტი. ამავე ანგარიში ენდიაი ცესკოსაც მიმართავს და მოუწოდებს ამომრჩეველთა სიების დაზუსტების კომისიის ყველა რეკომენდაცია გაითვალისწინოს.